რის არ დავშვები? ძალიან მეშინია შიში თუ არ ქონდა რჩები, ნიღაბს გაიქნას ადაშებით. ვის უნდა ეშინოდე შენ ეგ შენ რატო გეკეთო ნიღაბი? ვის უნდა ეშინოდე შენი შემომხედი აბა თვალებში. ვერ ხიჟა გადაშვები, ფეხზე შვებით. შენი აზრით ვინმეს უნდა ეშინოდეს აქ შენი? მოსრაქენი მაგ ნიღაბი და დანახვა შიში თუ არ ქონდა ჩემი შიში. არ ხარ იმის ღირსი რომ ჩემ სახეს ხედავდე. შიში შენ ჩემი რომ ნიღაბს არ ხარ იმის ღირსი რომ ჩემ სახეს ხედავდე. წალა გაგებ ანუ მახიჯი შვები ყოფნა. წალა. წვედა. გაგებას. პენდე ხო. კიდე ერთხელ მსგავს რაღაცას იტყვი და გპირდები რომ აი ეს შენ სახეში აღმოჩნდება. შიშა რა ვინც არის აგერ დგას მუხლებზე ხელებაწეული. ეგ არ ნიშნავს იმ ჯიფარა რო ვართ ჩვენ. ზუსტადაც რომ მაგას ნიშნავს. ნუ არ გინდათ ბიჭო დამიზნება და ეგეთ რაღაცეები ერთი წამი მომისმინეთ. ამ საუბარს არაფრის მომცემი საუბარია და არ გვინდა ეგ, არც იარაღების დამიზნება არ გინდა, ვერაფერს ვერ იზომენ, მუხლებზე იდგებიან, სანამ მაგათი ძმა მარილს არ მოგვიტანს. მე მგონი საკმარისია და არ გვინდა მე იქით გავალ ცოტა ხანი. რო? აუ. სად ხარ? მაურისიო რომელი ხარ? წამოვალ. რო? მაურისიო. ის რომ? მაურისიო. აქეთ კი არა, იქ შეღან დაუძახეს და მაინტერესებს სახელი. ერთი სახელი გაგე ხადუმე. გაგება, თან. მაურისიო რომელია? ვინ არის და მაურისიო? ერთი ფერმერი კიდე. ყველანი მაურისიოები ვართ. ერთი აზრი ქონდა ფერმერები შოვა. დაძახება ბევრი მაურისიოა და. მე რო ცხენით ვისაც ვიყავდი, მან დაძახება ქნა. ვის ვიყავდა ცხენით? ეს ვის ვიყავდა ცხენით? მე ვარ მე. და ვის დაუძახ? რომელ მაურისიოს დაუძახ? მე დამიძახა ბიჭო, მე ვარ მე დამიძახებდა, მე დამიძახებდა და მაურისიო თქვენ ისნები ბართით ბიჭებო, ბოდიშით. ცოტა რო გამატაროთ. რა გაინტერესებს თქვენ აგერ გისმენთ მაურისიოები? სახელის დამახსოვრება გვქენა. კი, დაი დიეგოს დაიმახსოვრე, მე ვარ დიეგო. არა, უკეთეს დიეგო მარტინეზი. ნახე, ხო გინდა საბოსას განახე. უკეთეს კაი, ამა თვალწინ უიძახი სახელი. სალვადორ სანჩეზი დაიმახსოვრე. შენც რო ვარ, კაცო, არ ინტერესებს მე. დადი აქ. ეს დაბრძანე. რა უქენი ესეთი რომ აი ეს არა, ბევრჯერ იყვნენ, ბევრჯერ იყვნენ ჩამოსული. მე? კი, შენ. ერთხელ არ ვიყავ წერილი, რატო იტყუებ? შენ როგორ მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში ერთხელ არ ვიყავ არავის დაჭერილი. გაგება. რაღაც რაღაცეები ახსოვრება რაღაცეები და მე მაშინ მაგის. არა, მე ყველაფერი მახსოვს დამიჯერ. ტყუილს კიდე მოკლე ფეხები აქვს, როგორც შენ. მოდი თქვას ვიძავ თუ კიდე და მახინჯის სახე. დოება? მწვანე ხალხი ვიშოვა ყვებას დოება ვიშოვა ყოფნას? კი, ნდომება მიდი აბა თქვა. მიდი, თქვი. მე თქვას ვიძავ რომ კუბან ხალხი შევით ყოფნას. საინტერესოა და საიდან ეგ ყოველივე ინფორმაცია? საიდან და აქ რო შემოდი ამერიკა ხალხზე დათვალიერება გაკეთებას, თქვენ შემოდით მწვანე კაცი შევოდა თქოს და თქმა კეთება კუბან ხალხი შევით ყოფნას, ზუსტად თქვენ ის შევოდა ჩასვა გაკეთებას. ანუ ტანსაც მსჯელობ შენ ვინ არის? კი, ეგრე ჩასვა გაკეთებას შევა. კარგი, ჩვენ რო ესეთი რაღაც, კაი, გაჩერდი რაღაცას რო იტყვი დასრულება იცოდე. ანუ ჩვენ პირველად ეხლა შევკერეთ ეს ტანსაცმელი. ეხლა შევიკერეთ ეს ტანსაცმელი და გვაცვია მე არ ვფიქრობ კუბან ხალხი შევით ყოფნას, მე ვფიქრობ კუბან ხალხი შევით ყოფნას თქვა. მე თქვა რა ვფიქრობ კუბან ხალხი შევით ყოფნას თქვა. მე მექსიკელები არიან. შევით ყოფნა მექსიკელები პენდეხვები შევით ყოფნას? არ გათიშო არა, ეგ უნდა მაგასაც. ესაც არა, ეს დაისვენებს ძალიან ცუდად. კაი, რა დააცლე ერთი მასროლინე მე ის. კაი, ვსიო, აღარ იშლო, ვსიო. ო, მე გავიწევი მაინც, ვაიმე. პირობის დარღვევა ქენი. კი, იმიტომ რომ შენმა ძმამ რაც ისაუბრა გაიგა. გაგება. მე წიგნის კითხვას გავაგრძელებ. კარგად ხარ? არანაირად. იმიტომ რომ შენ პირობას არ ასრულებ. არ უნდა. შენ ზედმეტს ხო არ იღებ თქვენ საკუთარ თავებზე? ზედმეტს თქვენ სიტყვას კი არა, თავს გაგიტეხავ ეხა ბევრს თუ ილაპარაკებ. იმედია ამ ადამიანზე არ იყო ხო მარილი? მუხლებზე დადექი. დადექი მუხლებზე. ამას აქ მიმალავ ცოტა ხანი. როულად. დადექი მუხლებზე. მუხლებზე დაძგებით, მაგრამ სიტყვის არ ასრულებ. ნახე მეგობარო, შენი მეგობარი არა ვარ. შენი ძმა, ენა ჩაიგდე ხა რო გეუბნები რაღაცას მომისმინე. ანუ პირობები იყო ყველასთვის ნათელი, შენმა მეგობარმა ვერ გაანალიზა სიტუაცია ეტყობა და იმოქმედა ისე, როგორც არ უნდა ემოქმედა. შესაბამისად, როცა 15 შეიარაღებული ადამიანი გადგას თავს, ცოტა შიში უნდა იქონიოთ. მე მგონი. მექსიკაში კითხვა მაქვს, ვინ არის სალვადორი შენ ხარ ხო? როგორ თქვი? კი, მერე. მაგრამ და ეს შენები რატო არ გემორჩილებიან? ეს ქვია არ მომორჩილებია. ვინ არ ემორჩილება? იმიტომ შენ სიტყვა თქვი რომ არავის არ მოკლავდი. მე სიტყვა იმიტომ ვთქვი ეგ რომ მე მეგონა იარაღის გეშნოდა შენ, მაგრამ როგორც ეს შარი ადამიანები ხართ. რა არ გააკეთე? შენი ძმა რომ მოდის და ენდეხოს რომ ეძახის, რა უნდა გავაკეთო? შუბლზე ვაყოცო თუ ფეხები დავყოცნო? მით უმეტეს გავაფრთხილე მსგავს რაღაცას იტყვი კიდე. შენც ხო და პირდაპირ შუბლში მოგვხვდება თქო. მე შენ მოგაყენე რამე შეურაცხყოფა მიუხედავად იმისა, რომ აი ეს მუხლებ შოქილი მიდგახარ ცენ. მოგაყენე რამე შეურაცხყოფა? გამეც საუბრარი არ დომება. ხო, იმიტომ რომ სათქმელი აღარ გაქვს. იმიტომ რომ სიტყვას ტეხ. იმიტომ რომ იცი რატომაც მოხდა ეგ. კაი ბიჭებო, არ გინდათ ეს იარაღების დამიზნება, გეყო. ხო გაიგე. შენ რო აქ მუხლებზე ხარ დაჩოქილი და ხელები რო გაქვს აწეული, მე მიუხედავად მაგისა, იმის ადამიანობა მაინც შევინარჩუნე, რომ შენთვის არანაირი შეურაცხყოფა არ მომიყენებია. და აი შენი პატარა ძმა დგება და ამდენ ადამიანს ყინდიხოს გვეძახის. ეს ვინ არის? და თან რაღაც ისტორიებს თხზავს. ე რა იცი მაგ ისტორია საიდან თხზავს? ვიცი. ანუ მექსიკელები ხართ და. ნახე, ხო. მომისმინე, იქედან გამომდინარე, რომ რაღაცეებს ბოდიარობდა. ანუ შენი აზრით მაგის ბოდიარი. ნახე, ბოდიარი არის, რატო ხარ ასეთი დაძაბული? არა, სიმართლე ხო არ თქვა ჩემმა ძმამ? ჰა? სიმართლე ხო არ თქვა ჩემ ძმამ? რასთან დაკავშირებით, აბა? რაღაცას ამტკიცებ, რომ შენ არა, მე ვიცნობ კუბელებს. შენ მექსიკელი. არა, ნახე, მე ვიცნობ კუბელებს და რაღაც ერთ არა, მომისმინე. მე ვიცნობ კუბელებს და მაქვს ინფორმაცია მათ შესახებ. და ეგ პიროვნება რაღაცეებს მიედ მოედო, რასაც ასე ვთქვათ, ქვია ბოდიალი, როცა ბოდიალობს ადამიანი და რაღაცეებს იგონებს და ასე ვთქვათ, აკეთებს იმას, რაც შენმა ძმამ გააკეთა, რის გამოც მიიღო თავში ტყვია. ეგ ერთ-ერთი მიზეზი იყო, მაგრამ ყველაზე მთავარი მიზეზი ის იყო, რომ ამდენ ადამიანს შეურაცხყოფას გვაყენებს. და მე მით უმეტეს ისეთ პოზიციაში არა. შეურაცხყოფას გვაყენებ. რა, ხმა რა მომიღია მე? ვინ მოგაყენა შეურაცხყოფა, აბა? ვინ მოგაყენა ნახე, ჩვენ რო თუნდაც მოგაყენოთ შეურაცხყოფა, შენ არ ხარ ისეთ პოზიციაში, რომ ანალოგიურად იმოქმედო, ხვდები? მერე თუ თანხმობა და თუ იცი რატო გსდომ შეკითხვას? მე არაფერი შეურაცხყოფა არ მომიყენებია, მე ერთზე ვუთხარი. მერე შენზე ხო არ არის საუბარი? ეხლა მე ეგ შენი მეგობარი ისე სწრაფად ლაპარაკობს, სად გვაყენებ შეურაცხყოფას და სად არა, ჯერ გასარკვევი არის. მაგრამ რას ვერ გებულობ აბა ეხლა რასაც გიხსნი? არა, შენ სხვა რამეს ამბობ, სხვა რამეს იძახი. განსხვავება. შენ, ნახე, მომისმინე ერთი. შენ მეგობარზე ხო სვამ ასეთ შეკითხვას, რომ რის გამო მეგობარზე არა, შენ სწორად. აბა? მე სალვადორს ვეუბნებოდი სიტყვა გატეხე მეთქი. ხო და სიტყვა როგორ გატეხა? მაგას ვერ ვხვდები. როდესაც შენმა მეგობარმა შეურაცხყოფა მოგვაყენა 15 შეიარაღებულ ადამიანს. ანუ გამოდის, ესე იგი შენ სარგებლობ იმით და არ გეშინია ამდენი ადამიანი რო თავზე გადგას, რომ ვინაიდან ამ ადამიანმა გითხრა რომ არაფერს არ დაგიშავებ და იმის უფლება უნდა მისცე თავს, რომ შეურაცხყოფა მიაყენო? შენ ჩემ ძმის იმას ვერ გაგცემ ის გათიშულია. მე რა არა, გასაგებია, მაგრამ შენ როგორ ფიქრობ მაგაზე? მე მგონი ზედმეტი არ მithქოს, ბატონო. შენმა ძმამ თქვა ზედმეტი. მე არ ვთვლი, რადგან თქვენ ის ცუდისად რატო ეუბნებოდი მაშინ გაჩერდიო? იმიტომ რომ უნდა გაჩუმებულიყო. სხვა რამის ესე იგი ზედმეტი თქვა. თუ არ გაჩუმ. ზედმეტი თქვა. კაი, ბიჭებო, მე მივდივარ და ვინმე ხო არ მოდიხარ, წავალ დავიზიმინოთ. აუ, წამოვალ რა მეც. მეც. წავედ, წამოვალ დავიზიმინოთ. მეც. კაი, მშვიდობიანი ყავ ბიჭებო. მოიცა, დამელოდე, მეც წამოვალ რა. ყველა ძილს აპირებთ ბატონებო. კი. აჰა. დავიზიმინოთ. აბა და ამას რა უყურს? ადიოს ჰერმანოს. ეგ მოგიტანს, მაგრამ გამოვარქვი. ბუენას ნოჩეს. დრო რამდენი მიეცი? ადიოს, ადიოს. დარჩენილი აქვს დაახლოებით 100 ჩვენ იქ დავიძინოთ ხადო რა, ჩვენ მხარეს, არა? ხო. იქნებ გზაში ვინმეს შევხვდებით. პური ხო არა აქვს ერთი ორი წი. კი, მოდი. ვიღაცამ რო გააკონტროლოს გზა მაგაზე რას ფიქრობთ? მოდი ასეთ იმან არ დაგარტყას. ადიოს, აბა თქვენ იცით. ადიოს. ადიოს, ადიოს. მოდი. ადიოს. რაც მოიპარო, ჩემი მულისხმენია იქ. მომისმინე. ნოვატო. წინ რო ბოლოში დიდი სახლი არის, მან დადექი და იყურე. და ხომ მაღლა ისაუბრე.